ფოიეში კონკურსანტებს შორის ეს ტყუპი დაგამოირჩევა. ახლა სწორედ მათი ჯერი მოვიდა. დავილაპარაკო? მე ვარ გვანცა გაფრინდაშვილი, 25 წლის. ეს არის ჩემი ტყუპის ძალი, მაკუნა გაფრინდაშვილი, ასევე 25 წლის. ერთადერთი განმასხვავებელი გვაქვს ის, რომ გვაქვს პერსინგი სხვადასხვა მხარეს, მაგრამ ბევრს უჭირს მაგითაც გარჩევა, ვერ განსხვავებენ. Bring the action. When you hear this in the club, you're gonna turn the shit up. გამარჯობა. დახალები მოვიდნენ. კუპის ალამი თქვე ჩვენგან. ვიცი რომ წევში წეყავდით ხოლმე და ძირითადად კლუბებში. გელოდებათ სცენა. აბა თქვენ. გამარჯობათ. გამარჯობათ გოგოებო, დები ხართ? ტყუპები. ბუნებრივი ქერები ხართ, ნაჩრო ბლანდები ხართ თუ შეღებილები ხართ? შეღებილები. რა ქვიათ სახელები? მაიკო და გვანცა. ასაკი? ცეკვავს. ასაკი ცეკვავს. რა ცეკვავთ არა? 25 წელი. რა ცეკვავთ 25-ის? პოპურს ცეკვავთ, ჩვენ დადგმულ ცეკვას. მიდი. აბა გვანცა და მაკო. Booty shake like an earthquake. Ore rogori kherebi arian. Artita. მოყვარულების სასიამოვნოდ ცეკვა დისკოტეკაზე, რომ ალბათ კარგი არის და მოეწონება ადამიანებს. ისე კარგი გოგონები ხართ და სასიამოვნოდ აკეთებთ ამ შეიქინგს. მე ეს გოგოები მინდა მეორე ტურში, შენ? მეც მინდა, მე ყველა ტურში მინდა. რაღაცა ქორეოგრაფიას დასახვეცი გაქვთ, იმიტომ რომ რაღაცა პატარა მომენტები გაქვთ გადასვლებში კიდე რაღაცა ზიზლაზნებით. ამას მეც ვაკეთებ, ხო ხდები? ძალიან ბევრი სამუშაოა მართლა, დილის ვარჯიში უფრო გავდა ვიდრე ცეკვას. თუ ცეკვა გინდათ, ალბათ შეგიძლიათ. ჩვენ მაგრამ მეტი სინქრონი გჭირდებათ და მეტი ვარჯიში. მიუხედავად იმისა, რომ ნახევარ დარბას თავი გაუცხელდა და ჩვენი ვანიკო საკმაოდ გაცხელებულად გამოიყურება, ეს არ არის ის, რასაც მეორე ტურში ჩვენ ვნახავდით. მე ყოველ შემთხვევაში არა, ამიტომ მე არას გეუბნები. სამწუხაროდ მეც არას გეუბნები. სამწუხაროდ არა. არა, არა, არა. არ ჯობია თქვა. კი, კი, კი. მე სამწუხაროდ არას გეუბნები. თქვენ ოთხი არა გაქვთ და ვერ გადახვედით. ატარო წავიცეკოთ, შეიძლება? დავაი. მიუხედავად მთელი მამრობითი სქესის საზოგადოების აღფრთოვანებისა, მაიკო და გვანცა შემდეგ ტურში ვერ გადავიდნენ. ეწყინათ ალბათ, მაგრამ და რა, ჩემ ბრალი არ ვეწყინათ ახლა.